ქუთაისის ქუჩებში სადეზინფექციო სამუშაოები გრძელდება. Უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს რეკომენდაციით კორონავირუსის საპროფილაქტიკო ღონისძიებების ფარგლებში გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალიზებულმა ტექნიკამ და სპეციალისტთა ჯგუფებმა დეზინფექცია ქუჩების გზის სავალ ნაწილზე, სკვერებსა და მოსაცდელებში ჩაატარეს. Სამუშაო პროცესს ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელი დავით ერემეიშვილი და მერის მოადგილე იუზა უგულავა ესწრებოდნენ. Dezinfecția განხორციელდა სპეციალური ხსნარით, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისათვის უსაფრთხოა. Ქალაქში სადეზინფექციო სამუშაოები პერმანენტულად ჩატარდება. ქუთაისის მასშტაბით პერმანენტულად ქუჩების სპეციალური ხსნარით და ქაფით ირეცხება. Am წუთებში ქალაქში მიმდინარეობს სადეზინფექციო სამუშაოები, შეწამული იქნება ქალაქის სკვერები, ტროტუარები, მოსაცდელები, იმისათვის, რომ თავიდან აცილებული იქნას კორონავირუსის გავრცელება.